ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ შოუში სტუმრად არის ჩვენი კვარტეტი ქუთაისიდან. მშვენიერი ქუთაისი თვისა მოთხი სად არია თვალს მოგტაცებს სილამაზი დარია თუ ადარია აქ ზამთარი გაზაფხულს გავს ხან ზაფხულშიც ზამთარია კეკულს ქალი სად არია მშვენიერო ქუთაისო. სავარდო და სამაისო მშვენიერო ქუთაისო სავარდო და სამაისო. ცნებებით ანთებულისა ყვავილებით დაფენილი გზა რა ვინატროს ხარ მზე დაგვნათი სიყვარულის მზე ოცნებებით ანთებული დღე ერთად ერთო ჩემო სიცოცხლე ქუთაისო ჩემო დედულეთო. მოგესალმებით ბიჭებო. მოგესალმებით გია, დიდი მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. გილოცავთ ახალ სტუდიას და ბევრი წარმატება და ბევრი კარგი სტუმარი. მადლობა დიდი და მე კიდე გილოცავთ როგორც ქუთაისლებს, დღეს 3 მაისია და 2 მაისს ჩემო ბატონო, ისეთი განსაკუთრებული დღეა, როდესაც მთელი ქუთაისი ზეიმობს. ჩვენც ვისარგებლებთ ჩემ და ყველა ქუთაისელს, მთელ საქართველოს, იმიტომ რომ ქუთაისს მთელი ქვეყანა უყვარს, სტუმარი უყვარს და ყველას დღესასწაულია, ვინც კი ჩამოდის ქუთაისში და ვულოცავთ ჩვენს ქალაქს განსაკუთრებით. ერთი საათის ჩამოსულები ვარ და მენატრება უკვე. ჯერ არ ნამდვილად, იმიტომ რომ არ შეიძლება არ მოგენატროს ქუთაისი, მით უმეტეს, როდესაც ქუთაისელები ბრძანდებით და ეს კი რო ამბობენ, რომ ქუთაისიო ჩახუტების ქალაქია, ეს კი 2 მაისს ორმაგად ჩახუტების ქალაქია, ესე გამოდის. ახლა მე კი ვიცი ეს გადასარევი, რომ ვინც არ იცის, მოდი იმას ავუხსნათ, რომ მაქანა ქუთაისია, სიმონ რო იტყვიან, რა შემთხვევაში ითქმება და რა იგულისხმება ამ ყველაფერში, როგორ განვმარტოთ? ვარიანტები შეიძლება, გია. ქუთაისი? ხო, ქუთაისი ისე არის მოსაყოლადაც შეიძლება, მაგრამ ნუ ადგილზე ხო უფრო ეფექტურია. ადგილზე რა. გუშინდელი დღიდან გამომდინარე, უფრო ისეთი გამძაფრებულია ურთიერთობა, მაგრამ ხო იცი ქუთაისი არ ილევა ეხა ისტორიები და ისეთი ამბავია, ეხა ახლოს არ მომხვდა რა, გასულ ზაფხულს მოხვდა, მაგრამ ქუთაისია და სახასიათოა ხო და ესე იგი ორი მეგობარი, ახ ჩემი მეგობრები არიან, იქ ბევრი 1 7 8 ადამიანი დგას, ზოგი ზის რაღაცა და ორი არის კამათობენ ერთმანეთში, აი გაუთავებლად კამათობენ, რაღაცაზე დაობენ, ნუ ხო რა. რაღაცაზე დაობენ და ნუ გაჩერდითო რა შეგვაწუხეო და არ ჩერდებიან, ნუ გაანებეს რა, მათავე გააგრძელეს კამათი და თან ზაფხულია და ჩამოიარა იმან საზამთრომ და ბიჭებო მოდი საზამთრო ვიყიდეთ, ამ ერმა უსმინა ამგენის ყაყას ხო და საზამთრო გავჭრათ, იყიდეს ძალიან დიდი საზამთრო რაღაცა და მოიცი დანა არ არისო რა, დანაო რითი გავჭრათ ესო და დანა ხო არა გაქვს ვერც ეუბნება და არაო მე არა მაქვს შენო მე არა აქვს შენ და ამგენია რო კამათობენ ერთ-ერთს ეუბნება შენ ხო არა გაქვს დანა რომ მქონდეს ამას ვაცოცხლები ახლა. მოუშალა მე. ერთი გამოცდილი მამაჩემზია სხვათა შორის. მერია არ მიწყენს. მამაჩემი მას მოკლე ამბავი მამაჩემი დაპატიჟეს გასვენებაში. ბატონო ემზა რომ დაპატიჟებული ხართ გასვენებაშიო და როდის არის შაბათს და აუ შაბათს ამცალია მერე იყოს რა იქნება. მერე მიმოვა. თქვენ კიდევ ერთი სიმღერა გაქვთ ჩამოტანილი, რომლის ახალი ვერსიის პრემიერა ჩვენ შოუში უნდა შედგეს. მითხარი ჩემო ირაკლი ამის თაობაზე. ძველი ლამაზი სიმღერა ალექსანდრეს ბაღი, რომელს კომპოზიტორიც გახლავთ ნუგზარ ერგემლიძე და ასევე ლექსის ავტორი და მოგვასმენინებთ დიდი სიამოვნებით. და მღეროდა ჩვენი მამუკა ონაშვილი და ახსოვს და უყვარს მაყურებელს. დარწმუნებული ვარ ჩვენეულ ვერსიასაც აუცილებლად შეუყვარებთ. აბა გთხოვთ. ალექსანდრეს ბაღის კამზე დახეული ბარათი ეგდო როგორც მკვდარი გედი, როგორც სევდა მარადი. ჩვენ ამ ბაღში პაემანზე მთელი წელი ვიდოდით, გაწყვეტილი აზრის ბოლოს ჩანდა სიტყვა მშვიდობით. გული დამწყდა შემოდგომის, ზივმა ქარმა დაქროლა, წერილი კი გაყვითლებულ ფოთლებს თან გააყოლა, ფოთლებს თან გააყოლა. ასე გახვა ბედისერას ირმცინარი გოგონა, ჩემზე კარგად იცის ყველამ, ქვეყნად ხდება როგორაც. თვალებში დგას შუმი სევდა, ღიმილით შეფერილი, ორა დიდხანს ათამაშა ქარმა მისი წერილი. გული დამწყდა შემოდგომის, ზივმა ქარმა დაქროლა, წერილი კი გაყვითლებულ ფოთლებს თან გააყოლა, ფოთლებს თან გააყოლა. დრო გავიდა ეფინება მწვანე მდელოს სხივი მზის, ალექსანდრეს ბაღის კამზე ახლა სულ სხვა წყვილი ზის. აღარავის აღარ ახსოვს სიყვარულის ბარათი, არაფერი არ ყოფილა ქვეყანაზე მარადი. გული დამწყდა შემოდგომის, ზივმა ქარმა დაქროლა, წერილი კი გაყვითლებულ ფოთლებს თან გააყოლა, ფოთლებს თან გააყოლა. გული დამწყდა შემოდგომის, ზივმა ქარმა დაქროლა, წერილი კი გაყვითლებულ ფოთლებს თან გააყოლა, წერილი კი გაყვითლებულ ფოთლებს თან გააყოლა, ფოთლებს თან გააყოლა, ფოთლებს თან გააყოლა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის ჩვენს კვარტეტს ქუთაისიდან.